პოლიტმეტრი ეთერში დაბრუნდა დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტია, საპარლამენტო უმრავლესობა, საომშვიდობის ბატონი დავით, მადლობა რომ გვეწვიეთ. ნაცმოძრაობის აკრძალვა ამ თემაზე საუბრობდა არასაპარლამენტო დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე ჩვენს ეთერში ახლა. აი ამ კადრების გამჟღავნების შემდეგ შეიძლება თუ არა რომ უმრავლესობაში გაჩნდეს რაიმე მსგავსი იდეა, რომელიც თქვათ წარმართავდა პოლიტიკურ პროცესს ერთი კონკრეტული პარტიის აკრძალვისკენ. Ეს მე ვახსენე უკვე სხვა ეთერში, რომ როგორც ჩანს, ჩვენ საქმე ქონდა მრავალი წლის განმავლობაში პოლიტიკურ პოლიციასთან, ქართულ გესტაპოსთან. Როგორც ჩანს, ამ მიმართულებით არის დასადგენი სამართალდამცავი სტრუქტურების მიერ. Რეალურად, რას წარმოადგენს ეს ხელისუფლება, რას წარმოადგენს ის მინიმუმ 12.800 უკანონო ფაილი, წელწადში არის 365 დღე, რომ წარმოვიდგინოთ, რა მასშტაბებზეა ლაპარაკი. Რა ორი კაცი, რომელიც თურმე შეეპარა დივერსანტებად სააკაშვილს და იმდენად მაგარი დივერსანტები იყვნენ, რომ ორდენებითაც, მიწის ნაკვეთებითაც თურმე ასაჩუქრებდა, ორი კაცი 12.800 ფაილს ვერ ქმნის. დღეს გოგა ხაინდრავა მეუბნებოდა, როგორც ოპერატორი უყურებო და ამდენი მასალის შექმნა, ეს რა შრომასთან, რა რაოდენობასთან, რა ტექნიკასთან არის დაკავშირ. რა თქმა უნდა, სისტემურ საკითხთან გვაქვს საქმე, ანუ პოლიციასთან, პოლიტიკურ პოლიციასთან, რასაც მე დავარქმევდი უფრო გასაგები რომ იყოს აღსაქმელად, იყო თუ არა ქართული გესტაპო. ამ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ხელისუფლების, წინა ხელისუფლების საპასუხისგებლობის საკითხი დგას, არა ზოგადად ხელისუფლების, არამედ კონკრეტულად იმ ხელისუფლების წარმომადგენლების, ხელმძღვანელების. ზოგის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხიც, და ეს ზოგი, როგორც ჩანს, 2, 3 და 27 არ არის, მეტია, და ყველას პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი. Но მე არასოდეს არ მივესალმები პოლიტიკური კალენდრის შექმნას, ვინ როდის წავიდა ოპოზიციაში, იმ დროიდან გაფუჭებულა საქმე ასე არ არის. ასე არ არის, როცა 2004 წლის კადრებიც არსებობს, 5-ის, 6-ის, როცა ლაპარაკი არის ირგულიანზე, ეს ყველაზე კარგად იცის სტრასბურგის სასამართლომ, იქ გვეთხრეს ჩვენ ქვეყანას, რომ მთელი სახელისუფლებო სისტემა მუშაობდა სიმართლის დადგენის საწინააღმდეგოდ. ანუ სტრასბურგის სასამართლომ გვითხრა, რომ ეს სისტემური პრობლემა არის. როდესაც ხვაჩვენ სისტემური მარცხი ახსენა ხელისუფლებამ, სააკაშვილმაც, ბოკერიამაც, ციხის კადრების გავრცელების შემდეგ. მაშინ იყო სისტემური ეს პრობლემა, ეხლა თურმე ორი კაცი შეეპარა, ასე არ არის. რეალურად ჩვენ საქმე გვაქვს მინიმუმ, ჩვენ არ ვიცით კიდე რამდენი სამალავია, ან რაც არ არის დამალული და განადგურებულია. როცა ლაპარაკია 12.800, სადაც დიპლომატებს, ჟურნალისტებს, პოლიტიკურ ოპონენტებს, პოლიტიკურ ოფისებში, სასტუმროებში თუ სახლებში უსმენდნენ უამრავი კანონდარღვევით შექმნილი დოკუმენტი არსებობს, რა თქმა უნდა, ეს არის შესასწავლი, გამოსაძიებელი და ამის მერე იქნება მიღებული გადაწყვეტილება, როგორი შეფასება უნდა მიეცეს იმ ხელისუფლებას. ბატონ დავით, დიპლომატები ახსენეთ, დიპლომატებსაც იღებდნენ, იმიტომ რომ ეს ოფიციალურად ასე არ უთქვამთ ჯერ. დღეს გააჟღერა იმ ხალხმა, ვინც ამ კომისიაშია, რომ აქ საუბარი არის საზოგადოების წარმომადგენლები, მედიის არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, მათ კომენტარებში არის, მათ ინფორმაცია მეტი აქვს ბუნებრივია, ვიდრე სხვებს გვაქვს, პოლიტიკური პარტიები, ჟურნალისტები, დიპლომატები. ამ ვითარებაში საერთოდ აი საგარეო ფაქტორი არსებობს, ერთი ნარჩენი მოვლენებია ევროპაში თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილი ხელისუფლების სასარგებლო ტექსტების გამოჩენა. ეს გაცილებით ნაკლებია, ვიდრე იყო ადრე. არასოდეს არ ყოფილა ქართველი ხალხი და მისი არჩევანი ისე ახლოს ამერიკასთან და ევროპასთან, როგორც არის დღეს. არასოდეს არ ყოფილა ასეთი სრული თანხვედრა ქართველი ხალხის არჩევანსა და დასავლეთის შეფასება შორის. 2008 წლის იანვარში ქართველმა ხალხმა დაამარცხა სააკაშვილის რეჟიმი.
Ну ახლა ზოგმა ეს ვერ დაინახა ვერც მაშინ და ვერც ამ 5 წლის მერე, მაგრამ დაამარცხა და მაშინ ქართველ ხალხს არ დაუდასტურა გამარჯვება დასავლეთმა. Машин ვერ გაიაზრა აკაურმა წარმომადგენლობამ ამა თუ იმ საერთაშორისო ორგანიზაციის თუ ამა თუ იმ ქვეყნის რომ სააკაშვილის ხელისუფლება ამ ხალხისთვის უკვე მიუღებელია მაგრამ 2012 წლის 1 ოქტომბერს ქართველი ხალხის არჩევანი იმავე ღამით დაადასტურა ამერიკის და ევროპის სამყარო სახელმწიფოებმა. რატომ იღებთ ამდენ შენიშვნას თუ კი არის ეს ასე? რატომ გაცილებით ნაკლებს ვიღებთ? კონგრესი თქვათ ასე აღელვებული, რატომ ვედავთ ევროკავშირის წევრებს? არა, ევროკავშირში გაცილებით უკეთ არის საქმე. ეზინა ივანიშვილის გამოსვლა სტრასბურგში ერთმნიშვნელოვნად პოზიტიურადა შეფასებული პარლამენტის თავმჯდომარის დათო უსუფაშვილის გნებავთ ბრიუსელში და გნებავთ ბრიტანეთში და გუშინ BBC-ში მისი ჩართვა და მე ვფიქრობ ძალიან სოლიდური და კვალიფიციური პასუხები. იმის დამადასტურებელია, რომ ნარჩენი მოვლენები დარჩა სააკაშვილის ხელისუფლების მხარდამჭერებისა და ამასთანავე ძნელია სტერეოტიპებზე ერთმნიშვნელოვნად ხისიერად ვარის თქმა. დემოკრატიის შუქურა, მაშხალა, რეგიონში წამყვანი ქვეყანა, ბუშის ჩამოსვლა საქართველოში, საკუთარ ამომრჩეველთან ლაპარაკი ამერიკაში თუ ცალკეულ ევროპულ ქვეყანაში, რომ აი სააკაშვილის ხელისუფლება არის ჩვენი მთავარი პარტნიორი და ამის შემდეგ იღებ სრულიად სხვა სურათს, სრულიად სხვა ვითარებას. ეს კადრები, რაც დიპლომატებს აჩვენეს, ხომ თქვა ბატონმა ნორლანდმა, არ გაქცევია ეს პასუხისგებლობას, მეტიც მან თქვა, რომ კადრების ის ნაწილი, რომელიც დანაშაულის და სამტკიცებლად არის საჭირო, არ უნდა განადგურდეს. ამიტომ გასაგებია, რომ ჩვენ ვართ, გვაქვს ორი ამოცანა. ერთი, რომ უპირობოდ უნდა იყოს დაცული იმ ადამიანების უფლებები, ის არ უნდა იყოს იდენტიფიცირებადი, ვინც იყო მსხვერპლი ამ ძალადობის ამდენი წლის განმავლობაში და მეორე მხრივ უნდა იყოს საკმარისი საფუძველი იმისთვის, რომ დამნაშავეები, მათი შემკვეთები, ორგანიზატორები, ანუ მთელი დანაშაულებრივი სისტემა იყოს დაჟილი. მე ვფიქრობ, ეს გაკეთდება კიდეც. აი, ფირების გამოქვეყნება სწორედ გუშინ გააპროტესტა ამ ფორმით არასამთავრობო სექტორის ძალიან სანდო ნაწილმა, მათ თქვეს, რომ იდენტიფიცირება სწორედ არ გაუფრთხილდა ეს თემა, ამ თემასთან არ იფრთხილა ხელისუფლებამ და არ მხოლოდ დიპლომატებს, არამედ ჟურნალისტებს, არასამთავრობო სექტორს, სხვადასხვა მოსაზრების ადამიანებს აჩვენა ეს ვიდეო და იქ მათი აზრით უკვე ჩვენება იყო უფლების შელახვა იმ ნაწილის, რომლებსაც ამბობენ. მე პატივცემ ყველა იმ ადამიანს, ვინც დარჩა ბოლომდე და ნახა ეს კადრები და ვინც თვლის, რომ იდენტიფიცირება შეუძლებელი იყო, აგრეთვე იმ ადამიანებს, ვინც ჩათვალა, რომ მე კი ვერ ვიცანი, მაგრამ პრინციპში იდენტიფიცირება გამორიცხული არ არის. მაგრამ მთავარი დარსებითი არის ის, რომ საზოგადოების სანდო ნაწილმა, საკმარისად სანდომ ჩვენი მოსახლეობისთვის ნახა ეს კადრები და ეს ხალხი ამბობს, რომ ეს კადრები არის საშინელება და აქ ლაპარაკი არის. მე არ მინახავს ეს კადრები. იმედი მაქვს, შევძლებ და ვნახავ ამ კადრებს. ამ ვითარებაში გასაგებია, რომ მძიმეა კადრების ნახვა, მაგრამ არის პროფესიული ვალდებულებები და არის პასუხისგებლობები. ვინმეს რაიმე იდენტიფიცირების მაგვარი ეჭვიც რომ გაუჩნდეს, ის ატარებს იმ პასუხისგებლობას, რომ მან ამ ეჭვების ტირაჟირება არ მოახდინოს. მთავარი ეს არის, არ არის მთავარი ის, რომ უნდა ენახათ თუ არ უნდა ენახათ, ვინც ნახა გმირია, ვინც არ ნახა მოღალატი ამ პირიქით. ეს საერთოდ არ არის თემა. მე მაგალითად მემაჩნია, რომ საკმაო ნაწილი დროის, გუშინ, ალბათ დღესაც, უახლოეს დღეებში, იფლანგება მეორე ხარისხოვანი საკითხების გარკვევისას. უნდა ენახათ თუ არ უნდა ენახათ. საპატივსაცემო ადამიანები ერთმანეთს ამ ეთერში ძალიან ეკამათებოდნენ. ასე დადგა საკითხი ბატონ დავით. იმ შეხვედრაზე ერთი საათის დაგვიანებით დაიწყო დაახლოებით ამ პირის ჩვენება, ვინაიდან ამას წინ უძღოდა ერთ საათიანი დავა სწორედ ამ საკითხს. ეს არის აბსოლუტურად უმნიშვნელო იმ ფონზე, როცა ლაპარაკი გვაქვს უსაშინლეს დანაშაულზე. როცა ლაპარაკი გვაქვს იმაზე, რომ ჩვენი საზოგადოებას და ქვეყნის გარეთაც ყველა უნდა დარწმუნდეს იმაში, რომ თურმე დანაშაულებრივ რეჟიმთან ქონია საქმე,
ეს არის არსებითი და არა პერსონალურად ვის რა მოეწონა და ვის არ მოეწონა. ამიტომ მე აი ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, ჩვენი საზოგადოება მისი სანდო წარმომადგენლებით, იმ ადამიანებით, ვინც იმ კომისიაშია, მაქსიმალურად უნდა იყოს ინფორმირებული სათანადოდ. მე ვარ წინააღმდეგი კადრების გაშვების ტელევიზიით და მაგრამ კარგია, როდესაც საზოგადოების მხრიდან სანდოდ მიჩნეული ადამიანები ჩართული არიან ამ პროცესში. დანაშაულის დადასტურება უნდა მოხდეს და ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული. ეს თავსებადი ამოცანებია და სტერეოტიპებს ადვილად შეელევიან ევროპაშიც და ამერიკაშიც ისინი, ვინც ჯერ კიდევ არიან ამ სტერეოტიპების ტყვეობაში. ეს არის გაცილებით ნაკლები დღეს, ვიდრე ეს იყო რამდენიმე თვის წინ. ამაში ეს ვიდეო დაგეხმარებათ, ასე გამოდის. გაგიწევთ გარკვეულ სამსახურს, რომ ნუ ასე აღმოჩნდა ხო მხარდამჭერები გაჩნდნენ ნაციონალური მოძრაობის, რომ უკანასკნელი მხარდამჭერები ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის საერთაშორისო სივრცეში დადუმდნენ. ამაში დაგეხმარებათ ეს ვიდეო. ნუ ახლა ობიექტურად რაც უფრო მეტი მტკიცებულება გამოჩნდება, რომ თურმე დანაშაულებრივ რეჟიმთან მქონია საქმე, მე ამ სიტყვებს შემთხვევით არ ხმარობ და მეტაფორულად არ ხმარობ. მე ჟერ არ ვიცი. როდესაც ვამბობ, რომ ქართული გესტაპო ეს დასადასტურებელია კვალიფიციური ადამიანების და სტრუქტურების მიერ. თუ ეს ასე დადასტურდება, ამას შესაბამისი შეფასებებიც მოყვება ბევრი თვალსაზრისით. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი და იმაზე უფრო მძიმე აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება, ვიდრე ბევრს ეს მიაჩნდა. მაგრამ ქართველმა ხალხმა იმაზე ადრე გაიგო, რომ ეს ხელისუფლება მას არ არგია, ვიდრე ძალიან ბევრს მიაჩნდა ქვეყნის გარეთ. ქართველმა ხალხმა 7 ნოემბერს უთხრა, 2007 წლის 7 ნოემბერს სააკაშვილს უთხრა არა, რომელიც გააფორმა 2005 წლის იანვარში. გააფორმა არჩევნებით 5-ში, გააფორმა 13 და 20 იანვარს, მართლა ასობით ათასი ადამიანი რომ ამბობდა, რომ ჩვენ ჩვენი არჩევნის დაცვა გვინდა. 5 წელი დაგჭირდა ჩვენ, რომ ჩვენი არჩევანი დაგვედასტურებია და საერთაშორისო თანამეგობრობა ჩაგვერთო და თანამონაწილედ გაგვეხადა. დღეს ისინი ჩვენი მეგობრები არიან, ჩვენი თანამონაწილეები არიან. ბატონ დავით, რა ეშველება კოჰაბიტაციას? როდესაც ასე გისვამდათ, სულ ახლა ხანს კვლავ საკითხს თქვენი საერთაშორისო პარტნიორების წრე. მათ ჩათვალეს, რომ რაკი სააკაშვილი დავითანხმეთ, ვაიზულეთ, რჩევა მივეცით, რომ მას მარცხი ეღიარებია. ამიტომ სააკაშვილის ნარჩენი პერიოდი რაღაცა მინიმალური დოზით, რაღაცა მცირე დოზით იქნებოდა პარტნიორულ რეჟიმში, შესაძლებელი იქნებოდა პარტნიორულ ურთიერთობებში ახალ ხელისუფლებასთან. რაც დრო გავიდა, უფრო და უფრო გამოჩნდა, რომ მისი წილი ხელისუფლებაში გაცილებით უფრო მცირეა, დობა მის მიმართ გაცილებით მცირეა. ამიტომ არ არის დღეს ეს პრობლემა. აღარ ისმის ეს ისე, როგორც ისმოდა. და ჩვენი გასაკეთა, მე ჩემი ხელისუფლების პლუსად მივიჩნევ იმას, რომ აი ამ ფონზე, როდესაც გვითხრეს, რომ ხო მოგეხმარეთ სააკაშვილის დამარცხებაში, აიტანეთ სააკაშვილის 40%-იანი წილი ხელისუფლებაში, ჩვენ ძალიან სწრაფად ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ დავადასტურეთ ის, რომ სააკაშვილის ხელისუფლების ნარჩენები და მისი გალევა პრაქტიკულად უკვე მოხდა, იქნება საპრეზიდენტო არჩევნები, ეს ფორმალურადაც დადასტურდა. დავით, რიგარეშე არჩევნების თემა შესაძლოა დადგეს დღის წესრიგში უახლოს ხანებში? საპრეზიდენტო არჩევნები, ეს არ არის სოციოლოგიური გამოკითხვა. საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები დაადასტურებს იმას, რამდენად აცდენილია პარლამენტში წარმომადგენლობა ნაციონალური მოძრაობის. ძალიან აცდენილია, მაგრამ იმ მომენტისთვის როგორი იქნება? ნაციონალურ მოძრაობას არ მიუღია 40%. რა თქმა უნდა, 40%-ი ნაციონალურ მოძრაობას 65-კაც შემოიყვანეს, ახლა 53 არიან, მერე ნელ-ნელა ალბათ კიდე უფრო დაიკლებენ. გავლენ მესამე მეოთხე ადგილზე. უნებრივია, გაიზრდება. აი ანტაძე სვამს ამ საკითხს, ძალიან კვალიფიციურად სვამს საკითხს. საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები მნიშვნელოვნად განსაზღვრავს, ეს თემა აქტუალური ხდება, თუ ეს თემა ისე აქტუალური არ არის. მე მგონია, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს, პოლიტიკურ ლიდერებს, იმათ, ვინც დღეს პარლამენტშია, მათ ძალიან ნაგვიანები, მაგრამ დღეს კიდე შანსი აქვს.
მორალური არჩევანის შესაძლებლობა აქვს. როცა ბაქრაძე გამოდის და მკვეთრად ემიჩნევა ყველაფერს იმ ცუც რაც ხდებოდა და ვინც უნდა იყოს ჩემი ოჯახის წევრიც, კაცრად უნდა დაისაჯოს, პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ნებისმიერ შემთხვევაში ატარებს ბაქრაძეს, ბარამიცეც და თითოეული მაგდან. აი ცოტა ხნის წინ აქ სუბიექტურად შეიძლება ბერძენიშვილი ბატონ დავით. შესაძლოა სამართლებრივი პასუხისმგებლობასაც აღმასრულებელ ხელისუფლებიდან თუ დღეს ვინმე თუ პარლამენტში. ალბათ ბერძენიშვილი რამდენიმე დღის წინ ამ სტუდიაში ოღონდ სუბიექტურ ასრში ამბობდა, რომ დავით ბაქრაძეს მეორე ადგილის შანსი აქვსო. საპრეზიდენტო არჩევნებში თუ მიიღებს ის მონაწილეობას ვეთანხმებით. დავით ბაქრაძის ნდობის რეიტინგები მნიშვნელოვნად ჩამორჩება კოალიციის ძალიან ბევრი ლიდერის ნდობის რეიტინგს, მაგრამ განუზომლად მეტია, ვიდრე მერაბიშვილის ან ბოკერიას ან ნებისმიერი სხვა ლიდერის ნაციონალური მოძრაობიდან ნდობის რეიტინგისა. შეძლებდა თუ არა ის პოლიტიკურ რეიტინგად ამის ქცევას, ეს მე არ ვიცი, ის აპირებს თუ არა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას, თუმცა მას რუბიკონი აქვს გადასალახავი. იმის მიუხედავად პოლიტიკურ ბრძოლაში ჩაებმება, მეორე ადგილისთვის ბრძოლაში საპრეზიდენტო არჩევნებზე თუ არ ჩაებმება, მაგრამ მას და ბევრ სხვა კვალიფიციურ ადამიანს საქართველოს პარლამენტში დღევანდელი უმცირესობიდან. მათ აქვთ არჩევანი, ისინი დგანან ამ არჩევანის ზღვარზე. ეს არ არის მარტო მორალური არჩევანი, პრაგმატული არჩევანია და პოლიტიკური არჩევანია. ამ კადრების, ამ სისტემური დანაშაულის, ამ რეჟიმთან თანაზიარობის, რომლის პასუხისმგებლობას, დიდ პასუხისმგებლობას ვერ გაექცევიან, ფონზე თუ ისინი ნაციონალური მოძრაობით აპირებენ პოლიტიკაში ყოფნას, მაშინ ნაციონალური მოძრაობის ეს წარმომადგენლებიც, ისე როგორც ყველა სხვა წარმომადგენელი, შევარდნაძის მოქალაქეთა კავშირის ხვედრს გაიზიარებს. თქვენ ვერ მოხედავთ ნაცმოძრაობის პოლიტიკურ პერსპექტივას, მაგრამ მოდით რომ დაუბრუნდეთ თემას, რითიც დავიწყეთ. დანაშაულებრივ ხელისუფლებას რეჟიმს უწოდებთ თქვენ, ყოფილ ხელისუფლებას ამბობთ რომ სისტემური იყოს დანაშაული. ეს დასადასტურებელია, მე ვარაუდობ. მას შემდეგ რაც დადასტურდება, განიხილავს უმრავლესობა, ვთქვათ, ნაცმოძრაობის როგორც პოლიტიკური ორგანიზაციის აკრძალვის თემას. ჯერ დადასტურდეს, ჯერ ნახოთ საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები, ნახოთ რეალურად რა შერჩა ნაციონალური მოძრაობიდან ქართველი ხალხის შეფასებებით და ამასთანავე შევხედავთ იმასაც, ქართველი ხალხის საზოგადოება, ის მცირე ნაწილი მათი პოტენციური თუ შერჩენილი მომხრეების მათ შეაფასებს, რა თქმა უნდა, იმის მიხედვითაც ამ კადრებთან დაკავშირებით. 12.800 როგორც მინიმუმ უკანონო დოკუმენტთან დაკავშირებით, რას იტყვიან ნაციონალური მოძრაობის ის წარმომადგენლები, რომლებიც მათი სპიკერები არიან და რომლებიც აღმასრულებელ ხელისუფლებაში არ ყოფილან და რომელთაც უშუალო მონაწილეობა დანაშაულებრივ ქმედებებში ალბათ იმედი მაქვს არ ქონიათ. ახლა დღეს ჩვენ ერთ-ერთ კოლეგა არხზე იყო ასეთი გადაცემა აქცენტები თუ ორწდები ეკაკვესტაძე, სადაც სტუმრობდა კოლეგა არხი მომეწონა. ეს იგი სადაც სტუმრობდა ერთ-ერთი ასევე მეუღლე მაღალჩინოსნის თამარ ჩერგულიშვილი, ისეუბნებოდა ეკაკვესტაძეს, რომ როგორც ყოფილი მაღალჩინოსნის მეუღლეს, რომ იქნება შენი მეუღლე დამნაშავე თუ ჩემი მეუღლე დამნაშავე, ისინი თუ აღმოჩნდება რომ სამართლებრივი პასუხისმგებლობის მატარებლები არიან, ასე უნდა მოხდეს. თქვენ ფიქრობთ რომ ეს ნაწილი საზოგადოების უკვე შეჩეულია იმას, რომ შესაძლოა ეს დღე დადგეს? ერთის და მეორე ძალიან გონიერი ქალბატონები არიან, მაგრამ ძალიან გაციცმატებულები ჩანან ბოლო თვეების განმავლობაში. როგორც ქალბატონი თამარი, ისე ქალბატონი ეკა. მე არ ვიცი ამ გაციცმატების საფუძველი, რაღაცა მეუღლეების საფრთხედ განხილვა არის მათი მომავლის თუ არა. ამაზე მე ვერაფერს ვიტყვი. მე ერთი რამ შემიძლია ვთქვა. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებებს, რომელიც იყო ინფორმირებული, რომელიც სისტემურად უზრუნველყოფდა გირგვლიანის მკვლელობას და მკვლელობაზე სიმართლის დადგენის საწინააღმდეგოდ მოქმედებდა, ნებისმიერი ასეთი მაღალი თანამდებობის პირი სამართლებრივ პასუხისმგებლობას ვერ გაექცევა. ასეთი ადამიანი ძალიან ბევრი არ იქნება ქვეყანაში, მაგრამ ეს არ იქნება არც ერთეულები. ეს არის ვითარება, თავდება ეს მიჟილი კოჰაბიტაცია. ჩვენ ეს დრო გამოვიარეთ, ჩვენ შექმნილ ვითარებაში
დავარწმუნეთ ჩვენი საზოგადოებაც და საერთაშორისო თანამეგობრობაც, რომ მართლები ვართ, რომ საქართველომ სწორი არჩევანი გააკეთა და დანარჩენი დამნაშავე ვინც არის, დამნაშავეთა მოთავეები, დანაშაული სათავეებთან ვინც იდგა, ამას ჭირდება დადასტურება. ჩვენი საზოგადოების განწყობა გაცილებით მკვეთრია, მაგრამ ბუნებრივია, საჭირო არის, რომ შესაბამისმა სტრუქტურებმა დადოს დოკუმენტები. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 12.800 როგორც მინიმუმ, უკანონო მოსმენა, უკანონო ჩანაწერი, ასობით ადამიანის მონაწილეობით შექმნილი, ეს ხომ სისტემურია. Და ნახოთ, ნუ გაინტერესებს, აი მაინტერესებს ახლა, მრავალი წელია ხართ საინტერესო ჟურნალისტი, თქვენც თუ გისმენდეთ, ნუ რესპუბლიკური პარტია სულ არის პოლიტიკურ აი ამ სივრცეში, აი ნახოთ სად გვისმენდნენ, სად გვიწევდნენ. Აი მაინც მინდა ვიკითხოს თი რა, აი კონკრეტული გვარები მინდა ჩამოგითვალოთ. მერაბიშვილი, რომელიც ამ წუთში ზის, ახალაია ერთ-ერთი, ასევე სადაც იმყოფება ყველამ ვიცით, მეორე ახალაია უგულავა, ადეიშვილი, ბოკერია, მიხელ სააკაშვილი. Შეიძლებოდა თქვენ პერსონალურად მათ კარგად იცნობთ. შეიძლებოდა რომ რომელიმეს გარეშე, აი ერთი გუნდი იყო ეს, მომხდარი იყო მსგავსი სისტემური დანაშაული, რომ მათ არ თქონოდათ ინფორმაცია. Თქვენ ვარაუდი მხოლოდ მე მათ რა თქმა უნდა სააკაშვილის გარეშე რომ შეუძლებელი იყო ეს შემილია თქვა 100%-იანი აი რატომ ხართ ასე და და იმიტომ რომ ქვეყნის პირველი პირია, იმიტომ რომ ავტორიტარი მართველი იყო, იმიტომ ვიცი მისი მართვაგამგეობის სტილი როგორი იყო, იმიტომ რომ ვიცი ვანოს და დანარჩენებს როგორ ეპყრობოდა, ამიტომ შეუძლებელია და იმიტომ სრუპენტელაა და თან უჩქუოდ ტყუის ორ კაცს შემომპარვიაო და ამ დროს ორდენები მიუცია. თურმე დათა ახალაიას არ შეხვედრია მრავალი წელი ამ დროს კაცის სულ ბოლო მომენტში მისი ხელისუფლების დროს იყო მისი თავდაცვის მინისტრის მოადგილე და სულ იყო ის ხელისუფლებაში და ასე შემდეგ. ამიტომ რა თქმა უნდა ეს არის და განცდა და განწყობა. თავი კითხვა რა არის, ბოკერია ერია თუ არ ერია? ანუ ეს იკითხება ამ ჩამონათვალში ადეიშვილიც და მერაბიშვილიც, ადეიშვილი გაქცეულია ამაზე საქმე აღსულ. არ ვიცი, ამაზე უნდა გაგცემ პასუხი, ახლა მე შტაბეშილებებით არ ვილაპარაკებ. გიგა ბოკერიას პასუხი ექნება გასაცემი და მე არ ვიცი ეს პასუხი როგორი იქნება მის მიმართ. ციხის ბუნთან დაკავშირებით, ოდესაც 10 კაცი დაიღუპა, როგორც მახსოვს 10, აი ქურდების ბუნს ოქვია, ქურდების ძევლად ყოფი ადამიანები ხელისუფლებასთან შეხლა შემოხლის დროს, ორ მაგი წნეხის ქვეშ ყოფი ადამიანები, რომლებიც არ იყვნენ ქურდები, ფატიმრები, დაიღუპნენ. ამ საკითხებზე მას პასუხი ექნება გასაცემი. არ ვიცი, როგორი იქნება აქ მისი პასუხი. და ბევრ სხვა საკითხთან დაკავშირებით, არავინ არ იყო იმ ხელისუფლებაში, აი ამ გადაწყვეტილების მიმღებ ადამიანებში, იმდენად უცოდინარი, რომ მას არ ცოდნოდა, რომ ხდება ასეთი დანაშაულები. უშუალოდ მონაწილეობდნენ დანაშაულში, თუ თვალს ხუჭავდნენ, ნუ ეს გამოჩნდება. ბატონ დავით, თვალთინათინ ხიდაშელი მიემგზავრება სტრასბურგში, როგორც ვიცით, იქ არის ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომა. ხომ არ მიაქვს მასთან ფირი, რომელიც შესაძლოა აჩვენოს იქ კოლეგებს? სტრასბურგში მიემგზავრება საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია, მუდმივი მოქმედი დელეგაცია, ბატონ ინტერდო ჯაფარიძის ხელმძღვანელობით, ინახი დაშელი, ან ბერძენიშვილი, რაკლი ჩიქოვანი და ბევრი სხვა ადამიანი, ვინც ამ დელეგაციის წევრია, უმცირესობის წარმომადგენლების. სხვა შორის საინტერესოა, არ ვიცი, მიდის თუ არა ბაქრაძე, რომელიც მუდმივი წევრია, თუ ჩამნაცვლებელ წევრს ვინმეს გაუშვებს, რომელიც უფრო ნაკლებ სოლიდურია, მოდი ასე ვთქვათ. მე არ ვიცი, ის რომ საერთაშორისო თანამეგობრობა იმ დოზი და იმ აუცილებელი პირობების დაცვით იქნება ინფორმირებული, უკვე არის ინფორმირებული ელჩების მეშვეობით და ინფორმაციის უფრო დეტალურად მიწოდება ეს დელეგაციაზე და მოკიდებულება. ფირების საქართველოდან გატანის მომხრე იქნებოდა, აი ამ მიზნით. მე არ ვიცი, საერთოდ ფირები არავის არ გავახლა, ფირები რას ელჩებს აჩვენეს, ახლა ის გნებავთ თბილისში გიჩვენებია და გნებავთ ვაშინგტონში.
ამიტომ ანუ ჩვენება ხდება თავარი და არსებითი არის ის მე არ ვიცი ეს სამართლებრივი საკითხებია მე ვიცი ორი რამ ორი ამოცანა ერთდროულად გადასაწყვეტი დანაშაული უნდა გაიხსნას და უნდა იყოს დაცული ყველა ადამიანის უფლება რომ ის არ იყოს იდენტიფიცირებადი თავსებადია პროფესიონალებთან მისაუბრია თავსებადია ამ ორი ამოცანის ერთდროულად გადაწყვეტი მადლობა დავით ბერძენიშვილს რომელიც პასუხობდა პოლიტმეტრიში